გამარჯობა, მეგობრებო, მე ბაფი ვარ და დღეს 2019 წლის ორ ფილმზე გასაუბრები. ორივეში შაია ლაბაფ თამაშობს. შაილა ბიფ. ორივე დაბალ ბიუჯეტიანი ინდი ფილმია საინტერესო ისტორიებით. You're walking in the woods. There's no one around and your phone is dead. Out of the corner of your eye you spot him. Shia LaBeouf. Zogadat Shia LaBeouf-tan me 22 damokidebuleba maqs, rogorc aramarto msakhiobtan, aramet shemokhmedebit kreativul arsebastan. LaBeouf bavshobidan msakhiobi da varsklavia, rats uko saintereseoa chemtvis. Zogadat me maintereseobs bavshi varsklavobis khoreba da mati karieris ganutareba. Ikneba es Macaulay Culkin-i, Debbie Olsen-ebi, tu tundats Lindsay Lohan-i. Rogorc tsesi bavsh varsklavobs rtuli da 22 khoreba aqt. Qolotvis me fikreba imaze ramdanat etikuria am khala qoradgebis kvesh bavshis opna da rogori psikhologiuri shedegebi sheizleba moqves amas. Shia LaBeouf-is istoria savse ცნაურობებით დაწყებული მისი მოპარული იდეიდან თავისი ფილმისთვის დამთავრებული ამითი, არ ვიცი რა არის ეს, მაგრამ ამითი. როგორც მსახიობი მე მეტნაკლებად მომწონდა ერთი პერიოდი, მაგრამ უკვე ტრანსფორმერებისა და ნიმფომანიაკში ამ საშინელი აქცენტის შემდეგ. What's your name? Liz. Good job, Liz. Good job, Liz. Good job, Liz. ხელი ჩაქნეული მქონდა ამ სახეობზე, თან პლაგიარიზმის სკანდალი, ეს I'm not famous anymore art პროექტი და ვითომ სუპერ კრეატიული გამოხტომები მაღიზიანებდა კიდეც. ლაბაფი ერთგვარ მიმადაც გადაიქცა, რაც არასოდეს დაგვეწყდება ალბათ. Do it. Just do it. Yes you can. Just do it. მაგრამ ამ სკანდალებისა და პოლიციასთან რამდენიმე არასასიამოვნო კონტაქტის შემდეგ მსახიობი თითქოს წყობში მოვიდა. მაინც აფრენს რასაკურველია, მაგრამ ჯერ ერთი რა შედარებაა და მეორეც საინტერესო პროექტებს ქმნის და უნიკალურ ინდი ფილმებსაც დაუბრუნდა. ასე რომ დღეს მისი ამ ორი ფილმის განხილვა შემოგთავაზებთ. ამათგან პირველი გახლავთ Honey Boy, ანუ ტკბილი ბიჭი. ფილმის რეჟისორი ალმა ჰარელია და მთავარ როლებს ნოა ჯუპე, შაი ლაბაფ და ლუკას ჰედჯის ასრულებენ. Honey Boy-ის სცენარის ავტორი თავად შაი ლაბაფი გახლავთ და ავტობიოგრაფიული შინაარსისაა. ფილმი ძირითადად მსახიობისა და მამის ურთიერთობაზე და ამ ურთიერთობის შედეგებზეა. პატარაობაში შაილა ბაფ მამასთან ცხოვრობდა ერთ-ერთი სერიალის გადაღების პერიოდში და ფილმში მისი ცხოვრების ამ ნაწილისა და გაზრდილი მსახიობის რეაბილიტაციის ცენტრში ყოფნის კავშირია ნაჩვენები. მისი მოძალადე ალკოჰოლზე დამოკიდებული, ფსიქიკურად არასტაბილური და მამობისთვის შეუფერებელი მამის როლს თავად შაილა ბაფ ასრულებს. ძალიან საინტერესო გადაწყვეტილებაა, არა მხოლოდ იმიტომ, რომ კარგად თამაშობს, არამედ იმიტომაც, რომ თითქოს ეს როლი ფსიქოლოგიური გამოჯანმრთელების ხერხია. ყოველ შემთხვევაში, მე ასე დავინახე. პატარა ეს ფანტასტიკურ თამაშობს ნოა ჯუპე, ძალიან ბუნებრივი, ძლიერი და ემოციური შესრულებაა. და მიუხედავად ამისა, მაინც კიდევ უფრო მეფიქრება ბავშვების სუპერსტარებად ჩამოყალიბების ეთიკურობაზე, მით უმეტეს ამ ფილმის კონტექსტში. იმედია, ეს მსახიობი გადაურჩება ვარსკვლავების ნახს. უკვე ზრდასრულ შაიას აბსოლუტურად იდეალურად თამაშობს ლუკას ჰედჯის, მისი საუკეთესო შესრულება რაც კი აქამდე მინახავს. ეს მსახიობი ძალიან შთამბეჭდავ ფილმებში თამაშობს, მაგრამ როგორც წესი ყველაზე სუსტი ელემენტია ამ ფილმებში ჩემი აზრით მაინც. მაგრამ Honey Boy-ში მიუხედავად იმისა, რომ პრინციპში მეორე ხარისხოვანი როლი აქვს, მართლაც იდეალურია. მისი ლაპარაკის მანერა, ბადი ლენგვიჯი და ქცევები თვითონ შაი ლაბაფს მახსენებდა, ყველანაირი კარიკატურული ელემენტების გარეშე. ფანტასტიკური შესრულებაა მართლა. ეფექტურია ლაბაფის მანერიზმები, ბუნებრივია მისი დიალოგები და მართლა შთამბეჭდავად გადმოსცემს პოპულარული მსახიობის სიგიჟეს. ზოგადად მსახიობები ყველა აფრენს მენტაგლებად, ჩემი აზრით. მით უმეტეს თუ ძალიან ნიჭიერ მსახიობზე გვაქვს საუბარი. მსახიობები სულ ვიღაც სხვის სიცხოვრებით ცხოვრობენ და ეს მათი სამსახურია. ვითომ ვიღაც სხვა ხარ, გაითავისე ვინაა ეს სხვა ადამიანი, ანი გაიცანი იდეალურად და იყავი ის რაღაც პერიოდის განმავლობაში. ცოტა შიზოფრენიული სამსახურია მსახიობობა, რაც ბევრ მსახიობს თავიანთ ცხოვრებაშიც მიყვება. ავიღოთ მაგალითად ხოაკინ ფენიქსი. ოსკარი რომ მოიგო და ამადლობას ამბობდა ამ სპიჩს. თავისი ნამდვილი სახით ამბობდა თუ რამე როლში იყო შესული. მიდი და გაიგე. Honey Boy-ში ძალიან კარგადაა ეს ცნობრობა წარმოჩენილი. თითქოს მსახიობი გულახდილია მომენტებში, მაგრამ ისაც ელაპარაკება იმას არჯერა. რაც მე შენს გახვედრებს, რომ შეიძლება თვითონ მსახიობმაც არ იცის რა მომენტშია გულახდილი და რა მომენტში თამაშობს. ამ პროფესია ეს ძალიან საინტერესო ასპექტია ნაჩვენები ფილმში, თან ძალიან ეფექტურად. მაგრამ ფილმი ძირითადად ჩაიას პატარაობაზე და მამამისთან ურთიერთობაზეა. Honey Boy-ში ძალიან ეფექტურად და ამოცნაური ურთიერთობის არაჯანსაღი დინამიკა ნაჩვენები. რაღაც დიალოგები ძალიან ემოციური და გულისმომკვლელია. Have my son paying me. How do you think that feels?
You wouldn't be here if I didn't pay you. ხედა მოყურებელი როგორ ჭირდება ბავშვს мама როგორც აღმზრდელობითი ფიგურა იმ პერიოდში და სინამდვილეში აგრესიული მოძალა დედა არაკომპეტენტური კაცი ყავს გვერდით რომელიც მისი ემოციებით манипуლირებს ამავდროულად ამ აგრესიის ძალადობისა და ალკოჰოლზე დამოკიდებულების შედეგია ზუსტად ის რომ ზრდასრულ მსახიობს იგივე პრობლემები ხვდება წინ თითქოს გენეტიკურად მემკვიდრეობით აქვს ისინი მიღებული თითქოს მამამისთან თანხმობოდ ეს აქვს საერთო და ამიტომ სიამონებს აგრესია და ალკოჰოლიზმი ფილმში ზრდასრული შაიას პერსონაჟი ამ ტექსტსაც კი ამბობს My father gave me that was of any value is pain and you want to take that away Honey Boy Shia LaBeouf-მა რეაბილიტაციის ცენტრში ყოფნისას დაწერა, რაც აშკარად ეტყობა ფილმს. ბევრიანა ფიქრი გენეტიკაზე, მემკვიდრეობაზე და მის ბორკილებზე. ქვეცნობიერ კავშირებზე და იმაზე, როგორ ვეპოტინებით ჩვენ მშობლებთან კავშირებს, თუ გვაკლია მათთან ურთიერთობა და მათი მაგალითი. ის რო ფილმი მსახიობის პირად ისტორიასა და გამოცდილებას გულახდილად ასახავს, ძალიან ეფექტურ ნამუშევარს ქმნის საბოლოოდ. ფილმი ემოციური და ინტიმურია და თუ ამგვარი ინდი ფილმები გიზიდავთ, გირჩევთ ნახოთ. How do you think it feels to have my son paying me? How do you think that feels? You wouldn't be here if I didn't pay you. და მეორე ფილმი, რომელზეც დღეს გესაუბრებით არის The Peanut Butter Falcon, ანუ არაქისის შევარდენი. ფილმის სცენარის ავტორები და რეჟისორები Tyler Nielsen და Michael Schwartz არიან. და მთავარ როლებს Shia LaBeouf, Zach Gottsagen და Dakota Johnson-ი ასრულებენ. ფილმი არის დაუნის სინდრომის მქონე ბიჭზე, რომლის ოცნებაც არის გახდეს პროფესიონალი რესლერი. ის ცხოვრობს მოხუცთა თავშესაფარში, რადგან სხვა დაწესებულება არ არსებობს მსგავსი პრობლემების მქონე ადამიანებისთვის და გადაწყვეტს საბოლოოდ, რომ მოხუცთა თავშესაფრიდან გაიპაროს, რომ თავის ოცნებებს მიაღწიოს. გზად შეხვდება Shia LaBeouf-ის პერსონაჟი ტაილერი და აღმოჩნდება, რომ მათ ერთი გზა აქვთ და ამიტომ ერთად მიდიან ამ თავგადასავალში. ფილმი მათი მეგობრობის ჩამოყალიბების ისტორიაა. უპირველეს ყოვლისა მინდა აღნიშნო ფილმის ატმოსფერო, ძირითადად სულ ბუნებაში მიდის მოქმედება, სინემატოგრაფია ძალიან ლამაზი და ეფექტურია და შეესაბამება გარემოს. მიზიდავს ფილმები, რომლებიც ახერხებს ლოკაციის შეგრძნების ზუსტად გადმოცემას. როდესაც ფილმს უყურებ, ზუსტად იცი, როგორი ჰაერი, ტემპერატურა და სუნია ამ თუ იმ ადგილას. ძალიან ბუნებრივია გარშემო ყველაფერი და ისიც მომწონს, რომ ეპიზოდური ან მეორე ხარისხოვანი როლების შემსრულებლები ნამდვილად ადამიანებს გონან და არ მსახიობებს. ლაბაფიც კი მუდმივად ჭუჭყიანი, ყოლად არახელოვნურია. ერთადერთი ამხრივ ამოვარდნილია ცოტა კონტექსტიდან დაკოტა ჯონსონის პერსონაჟი, მუდმივად ზედმეტად მოწესრიგებული, სუფთა და ლამაზია. თან დიდად მსახიობის შესრულებაც არ მომეწონა, ცოტა ხელოვნური იყო და აბსოლუტურად ყველა სცენაში ერთის გარდა თითქოს იპრანჭებოდა. ესეთ ბუნებრივ ატმოსფეროში ცოტა შეუფერებელი იყო ეს ასპექტი. ფილმი იდეალური და სრულყოფილი ნამდვილად არ არის. მონტაჟის რაღაც ელემენტები, დაკოტა ჯონსონის შესრულება და კიდევ ერთი ყოლად არაბუნებრივი ჟი დაკოტა ჯონსონის ბოსი ცოტა უცნაური იყო. ასევე ფილმის თავარი მამოძრავებელი კონფლიქტი თითქოს ცოტა ძალდატანებულია ჯონ ჰოგის პერსონაჟთან გულისხმობ და ერთი ფეთფი, ანუ ხშირი შენიშვნელაც მაგრამ მაღიზიანებს ფილმებში ზოგადად არის ის, რომ როგორც კი ზანგი პერსონაჟი ჩნდება ეკრანზე, ეგრევე საუნდტრეკი უნდა გადაკეთდეს რაღაც ბრჭყალებში ზანგურად, ან ჰიპ-ჰოპად, ან R&B-დან, ან soul-ად, ან gospel-ად. ნუ ფილმის სეტინგის და კონტექსტის მიხედვით. The Peanut Butter Falcon-ში ისედაც ზედმეტად ხშირია საუნდტრეკი ჩემი აზრით, სერიოზულ მომენტებში განსაკუთრებით ცოტა მელოდრამულ ears ქმნის, მაგრამ როგორც კი ზანგი პერსონაჟი ჩნდება ეკრანზე, ეგრევე country-ს ნაცვლად gospel soundtrack-ი გვაქვს. მაღიზიანებს ასეთი კლიშე გადაწყვეტილებები ცოტა. მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად, The Peanut Butter Falcon-ის მამოძრავებელი ძალა ტაილერისა და ზაკის მეგობრობის ისტორიაა. მათი ურთიერთობა ძალიან ბუნებრივი, ემოციური და სახალისოა. საინტერესოდ გულახდილია მათი დინამიკა, ერთმანეთს მხარში უდგარან სხვადასხვა მეთოდებით, სხვადასხვა ასპექტში. წესით უნდა გეგონოს, რომ Shia LaBeouf-ის პერსონაჟი უფრო გამოსადეგი იქნება ზაკისთვის, მაგრამ საერთოდ არ არის ეს წე. ორივე ერთმანეთს თანაბრად უდგას მხარში. ძალიან შთამბეჭდავია ორივე მსახიობის შესრულება. ისეთი ბუნებრივია მათი ურთიერთობა, რომ ძალიან ჩართული ხარ ამ თავგადასავალში და გულშემატკივრობ მათ. ეს ორი მსახიობი ერთად იდეალურია ეკრანზე. ჩემი აზრით Shia LaBeouf ცალკე სცენებში ისეთი კარგი არ არის, როგორც ზაკთან ერთად. ფანტასტიკური, კომიკური ტაიმინგი აქვს ორივეს და ემოციურადაც ძალიან შთამბეჭდავია მსახიობების შესრულება. ფილმის ეს ასპექტი ამ ორი ადამიანის road trip-ი ნამდვილად სასიამოვნო, სახალისო და სასაცილო და თან დრამატულია. და ნამდვილად ღირს ფილმის ყურებად. მომწონს ისიც, რომ ფილმი ძალიან ბუნებრივი და რეალობაში დაფუძნებულია, მაგრამ პერსონაჟების ოცნებები რეალობას მოწყვეტილია მეტნაკლებად და ამიტომ ფილმს ცოტა ზღაპრული გადაწყვეტა აქვს. ყველა სეტაპს ლოგიკური ან ოცნებისეული payoff-ი აქვს. ძალიან გამართულია ფილმის სტრუქტურა ამ მხრივ და ამიტომ The Peanut Butter Falcon ახერხებს მაქსიმალურად ემოციური ეფექტის მოხდენას მაყურებელზე. პერსონაჟები საყვარელი, კეთილი და relatable არიან. Relatable როგორ არის ქართულად არ ვიცი. და სასიამოვნოა მათი ეკრანზე ყურება. ისტორიაც ჩამთრ
ნაკლები და კარგად განვითარებულია. თუ გიყვართ ინდი ფილმები, რომლებსაც სულ თქვენ დაუნებურად გაღიმებულები უყურებთ და სასიამოვნოდ კმაყოფილს გტოვებთ ყურების შემდეგ, აუცილებლად ნახეთ The Peanut Butter Falcon. Wrestlers got alter egos. You need a name. Falcon. Peanut Butter Falcon. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო. ძალიან შთამბეჭდავია ჩემთვის ის, რომ დაჭერის შემდეგ ერთ წელიწადში ამ სახიობმა მოახერხა თავისი ცხოვრების ასე რადიკალურად შეცვლა. ბევრი უცნაური და საინტერესო პროექტის შექმნა მოასწრო ამ პერიოდში. მაგალითად, ერთ-ერთში ზის და თავისი ფილმების მარათონს უყურებს და მის რეაქციებს იღებს კამერა. ძალიან საინტერესო და სახალისო საყურებელია და თუ არ გინახავთ, ნახეთ. თუ გინდათ მისივე დაჭერის სახალისო გადმოცემის მოსმენა, ნახეთ მსახიობის ინტერვიუ ჯიმი კიმელთან, მაგრამ მე პირადად გირჩევთ ლაბაფის Hard Ones-ის ინტერვიუს ნახვას. ვერად უფრო გულახდილი და თან ჩემი აზრით სასაცილო ინტერვიუ. ვა ბევრი ინფორმაციით. თქვენი აზრით მაინტერესებს ამ ორ ფილმზე და შაი ლაბაფის კარიერაზე. მოხდენ თუ არა ეს სახიობი ან მისი შემოქმედებიდან თუ არის რომელიმე თქვენი საყვარელი ფილმი. ასევე თუ გსურთ რომელიმე კონკრეტული მსახიობის რამე ფილმის განხილვა, ვისი და რომელი ფილმების. გამიზიარეთ კომენტარებში და ბესტები გამიხილო. თუ მოგეწონათ ვიდეო, არ დაგავიწყოთ რომ დაალაიქოთ და გამოიწეროთ არხი. ახლა გიგოთ ყოველთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. ბაი.